მოგესალმებით TOIA სერვისიდან. დღეს განვიხილავთ Microsoft-ის Office როგორ წავშალოთ არსებული და შემდეგ როგორ დავაინსტალიროთ ახალი, მაგალითად 2019 ან 2021 წლის Office-ი. დავიწყოთ, მე ხა დაინსტალირებული მაქვს და თქვენთან ერთად წავშლი Microsoft-ის Office. ეხლა ვშლით Microsoft-ის Office და მე ახლა ჩავწერთ ისევ 2021 წელსაც. Всё, Office-ი წაშლილია, როგორც ხედავთ, კი ბატონო წაშლილი არის. ხო, გვექნება აღწერაში ლინკები, ჩვეულებრივად გადმოწერთ და შესაბამისად შევდივართ საქაღალდეში და ვირჩევთ install 64 ბიტი. ესე გავუშვით თქვენ ადმინისტრატორის სახელით გაშვება. run as ადმინისტრატორი. ჩვეულებრივად უნდა ჩაერთოს თქვენთან. ჩემს შემთხვევაში უბრალოდ კლიკი საკმარისია უბრალოდ კლიკი. დაიწყება უკვე ათვლა. ამას გარკვეული დრო ჭირდება, იმიტომ რომ ეს პირდაპირ უკავშირდება Microsoft-ის სერვერს და პირდაპირ სერვერიდან ესე ვთქვათ ინტერნეტის საშუალებით იწერს Office. რაღაც დრო ჭირდება, ინტერნეტზე არის დამოკიდებული დაახლოებით 15-20 წუთი მაქსიმუმ. დაველოდოთ. როგორც ხედავთ, უკვე დაიწყო ათვლა. თითქმის დასრულებული არისო, ქვემოთ გვიწერს. და ასევე გვაფრთხილებს, რომ მიმდინარეობს გადმოწერა Office-ის და ინტერნეტთან კავშირი არ გაწყვიტოთ. ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ინტერნეტთან კავშირი თუ არ გექნებათ, შესაბამისად ვერ გადმოწერთ.